მოგვესალმებით, მე ვარ მარინა ისკაკოვა, ქუთაისის 33 საჯარო სკოლის ქიმიის მენტორ-მასწავლებელი. ვარ 2017 წლის მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს ათეულის წევრი. 2011 წლიდან როგორც სერტიფიცირებული Microsoft-ის ინოვაციური სწავლების პედაგოგი, რომ 2017 წელს მოხვდი საქართველოს პირველ 9 მენტორს შორის და მის შემდეგ როგორც მენტორი გაუჩერებლად უზრუნავ სკოლის განვითარებაზე. ის ცდილობს მოემზადოს ყველა გაკვეთილისთვის სხვადასხვანაირად, გამოიყენოს მრავალფეროვანი რესურსები, როგორც ელექტრონული, რომელიც მის მიერ არის შექმნილი და გაზიარებული ყველასათვის, ასევე ინოვაციური მიდგომები. მისი გაკვეთილი ყოველთვის არის გამორჩეული მოსწავლეთა ჩართულობით, არის აქტიური მსმენელი, განმავითარებელი შეფასების უამრავ ფორმას იყენებს გაკვეთილზე. 7 გაწონასწორებული, ძალიან ყურადღებიანი ყველა მოსწავლის მიმართ და შესაბამისად ყველა მოსწავლისგან იმსახურებს თვითონაც პატივისცემს. მარინა ბრძანდება თავისი საგნის ძალიან კარგი მცოდნე, რომელიც ცდილობს, რომ ქიმია ეს ერთ-ერთი რთული, მაგრამ ძალიან საჭირო და საინტერესო საგანი ბავშვებს შეასწავლოს ლაბორატორიული ცდებით, დაკვირვებებით, აღმოჩენებით და შესაბამისად ბავშვებიც ინტერესდებიან ძალიან ამ სიახლეებით. აქცენტი გაკეთებული. მასწავლებლები იშვიათები არიან, რომლებიც საგანს ასწავლიან გულით და გონებით ერთდროულად. ქალბატონი მარინა არის მასწავლებელი, რომელიც ორიენტირებულია ბავშვის წინსვლაზე და წარმატებაზე. მან თავის საგანში დანერგა ჰუმანური პედაგოგიკა. ამით ბავშვებისთვის უფრო საინტერესო, მიმზიდველი გახადა თავისი საგანი. ყავს ძალიან ბევრი წარმატებული მოსწავლე. მასწავლებელი ჩემთვის ძალიან გამორჩეული და მისაბართი ადამიანია, რადგან სწორედ მან მასწავლა თუ როგორ ვიყო მეტად პასუხისმგებლიანი, სამართლიანი, გვერდში მდგომი და უკეთესი ადამიანი ვიდრე ვარ. ყველთვის ცდილობს მოსწავლეში დაინახოს მაქსიმუმი მისი შესაძლებლობისა და გამოიყენოს ის. ძალიანაც არ მიყვარდა ადრე ბუნება, მაგრამ შემაყვარა. არის ძალიან თავი. ძალიან მომეწონა. მადლობა. მიყვარხარ მარინა მასწავლებელი. მის მიერ დაგეგმილი სასწავლო პროცესი ყველა მოსწავლის ინდივიდუალურ საჭიროებას ითვალისწინებს. ამის მისაღწევად თავად ქმნის რესურსებს, რომლებიც მიემართება რამდენიმე სენსორული არხის გააქტიურებას. თავად ახორციელებს ტექსტის ადაპტირებას, გახმოვანებას, მოსწავლის საჭიროებისა და კინესთეტიკური სწავლების პრინციპების გათვალისწინებას. მისი მხრიდან წახალისებულია მრავალფეროვანი გზით ცოდნის დემონსტრირების პროცესი. ვიღებთ უნივერსალური სასწავლო დიზაინის პრინციპებით დაგეგმილ და განხორციელებულ გაკვეთილებს. მარინა ისკაკოვასთან მუშაობა გზრდის პროფესიონალურად, გაძლევს მოტივაციას განვითარდე და აჯობო საკუთარ თავს. ბევრი წარმატება მინდა ვუსურვო, რასაც ნამდვილად იმსახურებს.